ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას განცხადებით პრემიერის მიერ გაჟღერებული იპოთეკური სესხების სუბსიდირების ახალი პროგრამის ძირითადი მიზანი ისეთი ოჯახების ხარჯების გაზიარებაა, რომლებიც ახალ წევრს ელოდებიან. ამის შესახებ მთავრობის კლომის შემდეგ BM.GE-ის კითხვის საპასუხოდ განაცხადა. პროგრამის დეტალები ეკონომიკის მინისტრს არ დაუზუსტებია, თუმცა აღნიშნა, რომ უახლოეს პერიოდში ახალ პროგრამასთან დაკავშირებით მთავრობა გამოსცემს დადგენილებებს, სადაც ყველაფერი იქნება გაწერილი. ვისთვის იქნება ეს პროგრამა? ელენე გოგბერაშვილმა მოისმინა დღეს შეფასებები. ელენე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ამბობა პრემიერის ინიციატივა, რომელიც როგორც მთავრობის მეთაური ამბობს, ოჯახებისთვის საცხოვრებელი ბინების შეძენის ხელშეწყობისთვის არის მიმართული, ეკონომისტების შეფასებით უფრო პოპულიზმი და დემოგრაფიულ სენტიმენტებზე აწყობილი და მეტად პოლიტიკური კომპონენტით არის მოტივირებული, ვიდრე ეკონომიკური ან სოციალური ფაქტორებით. გიორგი პაპავა განმარტავს, რომ თუ ეს პროგრამა მართლაც მრავალშვილიანი ოჯახების დახმარებაზეა მიმართული, შესაძლებელია სხვა უფრო ეფექტური მხარდამჭერი მექანიზმების გამოყენება, რადგან ის ფენა, რომელსაც მეტად სჭირდება დახმარება, ამ პროგრამის ბენეფიციარი ვერ იქნება. ამასთან, როცა საუბარი მიდის ბიუჯეტის დეფიციტის შემცირებაზე და ფისკალურ კონსოლიდაციაზე, ეკონომისტი ფიქრობს, რომ მსგავსი პროგრამების განხორციელება მიზანშეწონილი არ არის. ამ პროგრამით ისარგებლებენ შედარებით საშუალო და მაღალი ფენის მქონე ადამიანები. და არ ვფიქრობ, რომ იმ პერიოდში, როდესაც სახელმწიფო ვალი საკმაოდ მნიშვნელოვნად გაზრდილი გვაქვს, გვიჭირს იგივე სოციალური ვალდებულებების მომსახურება, ამ დროს შედარებით შეძლებულ მოსახლეობას გარკვეული სუბსიდირება უნდა განვახორციელოთ. რაც შეეხება მეორე ნაწილს, სუბსიდირების პროგრამას აქვს ხოლმე კიდევ ის ეფექტი, რომ შეიძლება გარკვეულ ადამიანებს, ვინც რაღაცა ნაბიჯის გადადგმაზე, რაღაც ზღვარზე არიან და ფიქრობენ, აქ ბიძგი მივცეთ და ვთქვათ, ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მივაღებინოთ. მანდ, როგორც ეკონომისტი, კი, შესაძლებელია გარკვეული გავლენა ამას ჰქონდეს, თუმცა რა გითხრათ, ანუ ადამიანი, რომელიც შვილს შეიძლება იმიტომ გააჩინოს, რომ 4%-იანი სუბსიდირება იქნება იპოთეკურ სესხზე, მე არ მგონია, რომ ჩვენ ამისთვის გადასახადები უნდა ვიხადოთ და ამ ადამიანებს ხელი ვკრათ, რომ ეს გადაწყვეტილებები მივაღებინოთ. ეკონომისტების მეორე ნაწილი ასევე თვლის, რომ მთავრობას შეუძლია სუბსიდირებისთვის საჭირო ბიუჯეტი, რომელიც გადასახადების გადამხდელების ფულით უნდა დაფინანსდეს, უკეთესი მიზნებისთვის იქნას გამოყენებული. გიორგი ჟვანია აცხადებს, რომ პროგრამის სრული ბიუჯეტი პირდაპირ თუ ირიბა დეველოპერულ სექტორში წავა, შესაბამისად რომელმა სექტორმაც გასულ წელს უკვე მიიღო სახელმწიფოსგან დახმარება და ახლა ნამდვილად კითხვებს აჩენს, რამდენად სჭირდება ამ სექტორს სახელმწიფოსგან მორიგი მხარდაჭერა. თუნდაც ახლა 1-2% აქ არსებობს გეგმის. საიდან მოვა ამ კრიზისულ პერიოდში ეს თანხები, რომელიც ამის სუბსიდირებას უნდა მოხმარდეს? წინა წელს აღებული სესხების 120 მილიონი 5 წელიწადში დასაფარია, ასევე ესეც გათვალისწინებელია და მაშინ როცა დეფიციტურ ბიუჯეტზე ვსაუბრობთ და მაშინ როცა ძირითადად ვალებით ვაფინანსებთ წლევანდელ ბიუჯეტის ხარჯებს, მე ვისურვებდი, რომ უფრო ფართო ჩართულობით და ექსპერტების საზოგადოების მეტი ჩართულობა ყოფილიყო ამ გადაწყვეტაში და ესე მიიღოთ ეს გადაწყვეტილება. თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ის, რომ დეტალები არ ვიცით, წინასწარ დაანონსდა, შეიძლება ამ გარკვეულ წილად ოპერაციები შეაფერხოს უძრავი ქონების მიმართულებით, იმიტომ რომ ეს ადამიანები ალბათ დაუცდიან იმ პერიოდს, არ ვიცი, სექტემბერი იქნება თუ შემოდგომის რომელითვე, როცა სახელმწიფო ჩართავს ამ სუბსიდირების მექანიზმს და გარკვეულ წილად შეიძლება უძრავი ქონების კომპანიებისთვის, დეველოპერებისთვის ხელი შემშლელიც აღმოჩნდეს ამ მოკლევადიან პერიოდში. ამ ეტაპზე უცნობია იპოთეკური სესხების სუბსიდირების ფარგლებში სესხის რამდენ პროცენტს, რამდენი ხნით დაუსუბსიდირებს მთავრობა ოჯახებს. უცნობია პროგრამის ბიუჯეტიც, რადგან პრემიერმა პარლამენტში ინიციატივის გაჟღერებისას მართალია 300 მილიონი დაასახელა, თუმცა როგორც დღეს ეკონომიკის მინისტრმა დააზუსტა, აღნიშნულ 300 მილიონში ბიზნესის მხარდამჭერი პროგრამებისთვის საჭირო ბიუჯეტიც შედის. მადლობა, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო. ცხადია, ჩვენ თემაზე საუბარს გავაგრძელებთ, მიყვებით ამ თემას, საინტერესოა მისი დეტალები, რომელიც ალბათ უახლოეს მომავალში გაჟღერდება. მადლობა ელენეს.